გამარჯობა ძვირფასო ტელემაყურებლებო. დღეს ჩვენ ვაგრძელებთ გადაცემას ფაზის აკადემიის კვლევები. წინა გადაცემაში მოგახსენეთ საკითხებზე, რომელზეც ჩვენ საუბრობთ, ეს არის პროტო-ქართველური მოსახლეობის დინამიკის მათემატიკურ მოდელზე. სწორედ ეს თემა არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამ თემას ჩვენ ვამუშავებთ ბატონ თემურ ჩილაჩევასთან, გიორგი ფოჩხვასთან ერთად. ბატონი თემურ ჩილაჩევა გახლავთ სრული პროფესორი სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტისა, ხოლო გიორგი ფოჩხუა სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი. ამ თემას ჩვენ უკვე 3 წელზე ცოტა ნაკლები დროა, რასაც ვამუშავებთ და ქვეყნდება ამ მიმართულებით ბევრი ნაშრომი, როგორც უცხოეთში, ისევე საქართველოში. ფაქტობრივად რომ გითხრათ, შესავალივით რომ გითხრათ, ეს ამოცანა საერთოდ მათემატიკური მოდელირება მოსახლეობის დინამიკასთან დაკავშირებით დიდი ხნის წინ დაიწყო. ეს დაახლოებით მოდის მე-17 საუკუნიდან და ეს უკავშირდება ცნობილ კლასიკოს მეცნიერებს, რომლებიც მუშაობდნენ აი ამ საკითხებთან. ამ შემთხვევაში ჩვენ გავიხსენებთ ცნობილ ასტრონომს ჰალეის კომეტა თქვენ მოგეხსენებათ. აი სწორედ პირველად მან ჩანაწერები გააკეთა ადამიანთა დაბადებისა და სიკვდილის თარიღების მიხედვით და შესაბამისად მან ეს ძალიან მნიშვნელოვანი აღრიცხვა გააკეთა. იმის შემდეგ ჩვენ შევისწავლეთ სხვა მკვლევრების ნაშრომები, კლასიკური კვლევები, რომელიც ევროპაში მიმდინარეობდა და ეს რაც ახლა შექმნილია პროფესორ თემურ ჩილაჩევას იდეით პროტო-ქართველური მოსახლეობის დინამიკის მათემატიკური მოდელი, ჩვენ რაც გადავხედეთ ყველა ნაშრომს, ეს არის ერთადერთი მსოფლიო მნიშვნელობის ნაშრომი მათემატიკის მოდელირებაში, იმიტომ რომ ასეთი ამოცანის ასეთი სახით დასმა და მისი ამოხსნა კლასიკური სახით, ეს იშვიათი შემთხვევაა და ფაქტობრივად მათემატიკური მოდელირება, კომპიუტერული მოდელირება პასუხს ცემს პროტო-ქართველური მოსახლეობის ტრანსფორმაციის შედეგად სხვადასხვა პერიოდებში განვითარებული პროცესიდან გამომდინარე ქართველური ენათა ჩამოყალიბების დროს და რამდენი იყო რაოდენობრივად ყოველი შტოდან წარმოდგენილი მოსახლეობა ქართველური ენათა ოჯახიდან. აი ფაქტობრივად ამ ენებზე მოლაპარაკე მოსახლეობაზეა საუბარი. ფაქტობრივად ჩვენ ახლა გაჩვენებთ იმ მასალას, ანუ გავხსნით ამ დეტალებს, რაზეც ჩვენ საუბრობთ. პირველ რიგში წარმოვიდგინოთ ის სქემა, რომელზეც ჩვენ ადრეც გესაუბრებოდით, საერთოდ ქართველური ფუძე ენის ტრანსფორმაციისა და გაშლის მოდელის დიაგრამა ედროში, რომელსაც ჩვენ ახლა კიდევ ერთხელ ხედავთ. აი აქ საერთოდ არის წარმოდგენილი პირველი პერიოდი, ეს არის პროტო-ქართველური, ანუ წინარე ქართველური პერიოდი, ეს არის ძველწეთაღრიცხვის 5000-დან 2500 წელი. შემდეგი მეორე პერიოდი ეს არის წინარე სვანურისა და კოლხურ-ქართული, როცა უკვე გაყოფილია, ეს მეორე პერიოდი 2500-დან 1000 წელი ქრისტეშობამდე. შემდეგი ეტაპი არის სვანურის, კოლხურისა და ქართულის დიფერენცირება, ეს არის ძველწეთაღრიცხვის მე-10 საუკუნე, პირველი საუკუნე. ხოლო შემდეგი 4 ქართველური ენათა ოჯახის წარმომადგენლები ეს არიან სვანური, მეგრული, ლაზური და ქართული, რომელიც ძველწეთაღრიცხვის პირველი საუკუნიდან დღემდე ასეა. აი ამ დიაგრამაზე ჩანს პირველი პერიოდი, მეორე პერიოდი, მესამე პერიოდი, მეოთხე პერიოდი. ყოველი პერიოდი მათემატიკური და კომპიუტერული მოდელირებით შესწავლილია. აი სწორედ ეს ყველა პერიოდი მათემატიკური და კომპიუტერული მოდელირებით შესწავლილია და ძალიან საინტერესო პასუხს გვცემს ეს მათემატიკური მიდგომა. პირველი პერიოდი, რომელზეც ახლა ჩვენ დღეს გვექნება საუბარი, ეს არის როგორც ვთქვით, პირველ პერიოდი ძველწეთაღრიცხვის 5000-დან 2500 წელი განმავლობაში მიმდინარეობს პროცესი. პროტოქართველური მოსახლეობის არეალი, ეხლა ეკრანზე თქვენ ხედავთ, მონიშნულია ვარდისფრად, რომლისთვისაც მათემატიკურ მოდელს დღეს წარმოგიდგენთ. მეორე პერიოდი, როგორც ვთქვით, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ძველწეთაღრიცხვის 2500-დან 1000 წელი ქრისტეშობამდე, ინდოევროპული და ნაწილობრივ სემიტური ტომების გადანაცვლებისას, ანუ მათი ძირითადი ადგილიდან, ანუ მათი პირველადი სამშობლოდან დაიწყო გადაადგილება. პროტოქართველური მოსახლეობა ამ ქმედებით, რომელიც გამოწვეული იქნა ინდოევროპული და ნაწილობრივ სემიტური ტომების გადაადგილებითაც, აი ეს პროტოქართველური მოსახლეობა სამ შტოდ დაიშალა. ერთი შტო წავიდა ევროპაში, რომელსაც ჩვენ პირობითად პელაზგებს ვუწოდებთ. შემდეგ გამოიყო წინარე სვანური, კოლხურ ქართული, აი ეს 1500-დან 1000 წლის განმავლობაში ძველწეთაღრიცხვამდე ჩვენ გვაქვს ეს სამი შტო: პელაზგური, წინარე სვანური, კოლხურ ქართული. ამ პროცესების აღსაწერად შემდეგში ჩვენ წარმოვადგენთ შესაბამის მათემატიკურ და კომპიუტერულ მოდელებს. აქ არის ერთუცნობიანი განტოლება და ორუცნობიანი განტოლებათა დინამიური სისტემებზე საუბარი. ჩვენ მესამე პერიოდზე მოგახსენებთ ახლა, ესე იგი ძველწეთაღრიცხვის 1000 წლიდან, ანუ მეათე საუკუნიდან პირველ საუკუნემდე ძველწეთაღრიცხვი წინარე სვანურიდან ჩამოყალიბდა სვანური, ხოლო კოლხურ ქართული, რომელსაც მეორენაირად ზანურ ქართული ქვია, დაიშალა კოლხურ, ანუ ზანურ და ქართულ შტოებად. სამ ენაზე მოსაუბრე მოსახლეობის ურთიერთქმედება აღიწერება სამგანზომილებიანი, ანუ სამოცნობიანი დინამიური სისტემით. მეოთხე პერიოდი, როგორც ვთქვით, ძველწეთაღრიცხვის პირველ საუკუნიდან დღემდე, ეს არის კოლხური, ანუ ზანური, დაიშალა მეგრულ აზურად. ამ პერიოდში არის ოთხი ენა: ქართული, მეგრული, ლაზური და სვანური, რომლებზეც მოსაუბრე მოსახლეობის ურთიერთქმედება აღიწერება ოთხგანზომილებიანი, ოთხუცნობიანი დინამიური სისტემით. როგორც ზემოთ აღნიშნეთ, დღეს წარმოვადგენთ პირველ პერიოდს. ეს პირველი პერიოდი არის ძველწეთაღრიცხვის 5000-დან ძველწეთაღრიცხვის 2500 წელი, ანუ 2500 წლის განმავლობაში ერთი ენა არის, ეს არის საერთო ქართველური ენა. ამ პერიოდის აღსაწერად ჩვენ ვიყენებთ მოდელს კოშის ამოცანის რიკატის განტოლებისთვის. პროტოქართველური მოსახლეობის რაოდენობა ტეტროში 5 აღნიშნავთ და ესე იგი საწყისი დრო, რომელზეც ჩვენ საუბრობთ, ძველწეთაღრიცხვის 5000, ეს არის, რომ მათემატიკურად ავიღოთ, 0 ჩავთვალოთ 5000, ესე იგი ძველწეთაღრიცხვის 5000 0 და ესე იგი წელი, ანუ ტ დრო იცვლება 0-დან 2500 წელი. აქ ჩვენ წარმოვადგენთ ძალიან მნიშვნელოვან ინფორმაციას, ანუ საწყის მომენტში, ძველწეთაღრიცხვის 5000-ში, ანუ 0, ასე რომ ვთქვა, საწყის დროში რომ კოშის ამოცანა რიკატის განტოლებისთვის ამოხსნათ, ამისთვის აუცილებელია საწყის მომენტში პროტოქართველური მოსახლეობა, ანუ ტ უდრის 0 დროს, ან ტ უდრის ძველწეთაღრიცხვის 5000 წელს პროტოქართველური მოსახლეობის საწყისი რაოდენობა ჩვენ დავადგინეთ, რომ ყოფილა მილიონი და ეს მასალა პროტოქართველური მოსახლეობის საწყისი რაოდენობა რომ მილიონია, ეს მოცემულია ამ მასალების მიხედვით, რომელსაც ჩვენ ახლა ეკრანზე გაჩვენებთ. ეს არის ორი ავტორი, ერთი ავტორი მიგვითითებს, რომ დედამიწაზე ძველწეთაღრიცხვის 5000 წელს ქრისტეშობამდე მთელ მსოფლიოში 50-40 მილიონი ადამიანი ცხოვრობდა, ნუ ეს მოსაზრება, მაგრამ მოსაზრებიდან გამომდინარე ჩანს, რომ აქ კიდე არის წარმოდგენილი ახალ გვერდით რუკა მარცხნივ, რომელიც გვიჩვენებს, რომ მთელ მსოფლიოში ასე თუ ისე დაახლოებით 40 ცივილიზაცია და ჩვენ რომ საშუალო არითმეტიკული რომ გამოვთვალოთ, ანუ 40 მილიონი გავყოთ 40-ზე, მაშინ ფაქტობრივად შეგვიძლია ვთქვათ, რომ საწყის მდგომარეობაში, ანუ ტ უდრის 0-ში, ანუ ტ უდრის ძველწეთაღრიცხვის 5000 წელს ქრისტეშობამდე ქართველური მოსახლეობა, ანუ უბრალოდ პროტოქართველური მოსახლეობა მილიონი იყო. აი ამას ჩვენ ვითვლით მათემატიკურად კოშის ამოცანას ბერნულის განტოლებისთვის, რომლის ანალიზური ამონახსნები წარმოდგენილი გვაქვს ჩვენს ნაშრომში. პირველ რიგში აქ გვინდა გავიხსენოთ, რომ ესე იგი ეს განტოლება როგორც არის ცვლადის სახით, ესე იგი მისი კოეფიციენტები არის ცვლადი, ანუ ფუნქციებია, მაგრამ გავიხსენოთ, რომ ამ დროს ადრეულ პერიოდში პიერ ფრანსუა ფერუსტის მოდელი, როცა წარმოდგენილია კოშის ამოცანა, ესე იგი ბერნულის განტოლებისთვის, ბერნულის განტოლების კოეფიციენტები მუდმივები რომ არის და ეს უკვე დათვლილი აქვს პიერ ფრანსუა ფერჰულსტის და მისი ნაშრომები გამოქვეყნებულია. ცხოვრობდა 1804-დან 1859 წელს, მის სურათს და ყველაფერ მასალას ხედავთ თქვენ ეკრანზე. მისი ნაშრომები სხვადასხვა პერიოდში გამოიცა სამი ნაშრომი, ერთებს თქვენ წარმოგიდგენთ ახლა კიდევ ერთხელ ეკრანზე. აი მათემატიკური ამ პროცესის შედეგად ყოველი კერძო შემთხვევების განხილვის შედეგად, როგორც მუდმივი, ასევე ფუნქციური, ესე იგი ზოგადი ცვლადი სახე წარმოდგენილი მასალის მიხედვით, ჩვენ რამდენიმე სხვადასხვა შედეგები წარმოვადგინეთ, ანუ გამოვთვალეთ მათემატიკურად, ნუ კერძო შემთხვევები წარმოვადგინეთ 15 ქვეშემთხვევა, რამდენიმე სხვადასხვა ვარიანტი, როგორც რიკატის განტოლებისთვის, ასევე ბერნულის განტოლებისთვის, ესე იგი რიკატის ჯერ ბერნულის განტოლებას განვიხილავთ და მისი ამონახსნის მიხედვით დაითვლება. შემდეგ კი განვიხილავთ ზოგად ამოცანას კიდევ რიკატის განტოლებისთვის, მაგრამ თქვენ მოგეხსენებათ რიკატის ზოგადი განტოლება საერთოდ ზოგადად არ იხსნება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში გვაქვს ის საშუალება, რომ ზოგიერთი კონკრეტული კოეფიციენტი, რომელიც ცნობილია, მაშინ ეს განტოლება რიკატისა იხსნება და ეს ცნობილია მათემატიკოსებისთვის. აი ასე მიღებული ამონახსნით ჩვენ ვღებულობთ შედეგს ბერნულის განტოლებისთან, ესე იგი ძველწეთაღრიცხვის 5000 წელს როგორც ვთქვით, პროტოქართველური მოსახლეობა იყო მილიონის საწყისი რაოდენობა და ამ განტოლებების ამონახსნის მიხედვით, ბერნულის განტოლების მიხედვით, ძველწეთაღრიცხვის 2500 წელს პროტოქართველური მოსახლეობა გახდა 3-დან 3.5 მილიონი ადამიანი მოსახლეობისა და აი სწორედ ეს დათვლა არის კომპიუტერული მოდელით მიღებული ამ განტოლების ამონახსნების მიხედვით და ჩვენ გვაქვს ზუსტი მონაცემი, ასე რომ ვთქვათ, რამდენი იყო ძველწეთაღრიცხვის 2500 წელს ქრისტეს შობამდე პროტოქართველური მოსახლეობა, როგორც ვთქვით, 3 მილიონი და 3.5 მილიონამდე იყო. აი რიკატის განტოლებაც დაახლოებით ასე ითვლის, რიცხვები საწყისი მდგომარეობიდან 1 მილიონიდან დაწყებული პროტოქართველური მოსახლეობა გახდება ძველწეთაღრიცხვის 2500 წელს 3 მილიონიდან 3.5 მილიონამდე. აი ამ განტოლებას ასევე აქვს მოსაზღვრე ქვეყნებში მაცხოვრებელი სხვა ხალხების ასიმილაციასაც განაპირობებს. აი რიკატის განტოლებას ეს დანიშნულება აქვს. ახლა ჩვენ დაბრუნდეთ იმ მასალასთან დაკავშირებით, რომ მათემატიკურად ამის წარმოდგენა, როგორც ვთქვით, ეს სიახლეა სამეცნიერო მიმართულებით მათემატიკური განტოლებების გამოყენება კონკრეტული პროცესების ასაღწერად ძალიან მნიშვნელოვანია, განსაკუთრებით სოციოლოგიაში, ეკონომიკური მიმართულებით, ბიოლოგიაში, ამ საკითხებზე, ამ სხვადასხვა მიმართულებით პროფესორ თემურ ჩილაჩავას თავისი სკოლის წარმომადგენლებთან ერთად, რომელიც წარმოადგენს დაახლოებით 10 დოქტორანტს, უბრალოდ დოქტორს, რომლებმაც დაიცვეს დისერტაციები და სწორედ ასეთ მრავალ მიმართულებიანი და საერთოდ ინოვაციური კვლევა წარმოდგენილია ამ სკოლის წარმომადგენლების მიერ და ეს ძალიან მნიშვნელოვანია კონკრეტულად ქართველური მოსახლეობის, პროტოქართველური მოსახლეობის ტრანსფორმაციის შესწავლის თვალსაზრისით, რომელსაც ჩვენ სრულად წარმოვადგენთ ნაშრომებში, რომელიც გითხარით ჩვენ რამდენიმე წინა გადაცემებში. ფაქტობრივად, ესე იგი, გამოყენებითი მათემატიკა აძლევს საშუალებას ადამიანს, რომ დაინახოს, აი მაგათად კონკრეტულად ამ შემთხვევაში პროტოქართველური ცივილიზაციის წარმომადგენელი, ანუ მოსახლეობის რაოდენობა როგორ უნდა დაითვალოს. ეს საკითხები, რომელსაც ჩვენ მათემატიკურ და კომპიუტერულ მოდელირებას ვიხილავთ, ფაქტობრივად ლინგვისტიკაში ერთ-ერთი უმთავრესი საკვლევის საკითხია და ლინგვისტური ამოცანების გადაწყვეტა სწორედ ამ მათემატიკური და კომპიუტერული მოდელირებით მიღებული შედეგები ძალიან წინ წაწევს და ეს არის კვლევები, რომლებიც დაუშვათ ლინგვისტიკაში არის გამოყენებული მათემატიკური ესე იგი მოდელები, მაგრამ ძალიან ისეთი, რომ ვთქვათ, ხელმისაწვდომი და ძალიან ღრმა რომ იყოს, ჯერჯერობით ეს არ არის ასეთი სახით მთლიანად ლინგვისტიკაში მთლიანად დასახული მათემატიკა. რა თქმა უნდა, მოგესალმებით, მათემატიკური ლინგვისტიკა როგორც მიმართულება არსებობს და მეც ამ მიმართულებით მუშაობდი, მაგრამ ძირითადად მათემატიკოსი უნდა იყოს ლინგვისტიკაში მომუშავე, რადგანაც მათემატიკური აპარატით უნდა იყოს ის ძალიან ძლიერი და შემდეგ ლინგვისტური მასალა უნდა დაამუშავოს. პირიქით, როცა ლინგვისტი მუშაობს მათემატიკურ ლინგვისტიკაში, შედეგი ნაკლებია. კი ვიცით ჩვენ რამდენიმე მეცნიერის კვლევების, სტაროსტინის, გრიგოლ კლიმოვის, თამაზ გამყრელიძის და სხვებისა, მაგრამ იქ გამოყენებითი ნაწილი მათემატიკური ძალიან მცირეა. გამოყენება ყოველ შემთხვევაში როგორ დაიშალა, დიფერენცია როგორ მოხდა ქართველური ენებისა, რომელ პერიოდში და ორი განსხვავებული პასუხი იქნა მიღებული სხვადასხვა მეთოდების მიხედვით. თქვენ მოგეხსენებათ, ეს პირველად ამერიკელმა მეცნიერმა წარმოადგინა და შემდეგ კორექტირებაც მოხდა. გააჩნია სწორედ ამ დიფერენცირების დროს რა მონაცემებს გაითვალისწინებთ. პირველი დათვლის შედეგად, ადრეული დათვლის შედეგად, ესე იგი, სვანური გამოიყო ძველწეთაღრიცხვის მესამე ათასლეულში. მეორე დათვლის შედეგად ლინგვისტურად ძველწეთაღრიცხვის 1000 წელს და ეს განსხვავება უფრო უკაცრავად 2000 წელს, 1000 წლით აქვთ მათ განსხვავება, მაგრამ აი ეს მათემატიკა აქ კარგად აჩვენებს იმას, რომ აქ შეგვიძლია კორექტირება გავაკეთოთ კლიმოვისა და გამყრელიძის შეხედულებებს, გამყრელიძე მაჭავარიანის შეხედულებებს, რომელიც თქვენთვის ცნობილია, ეს 1965 წელში დაბეჭდილია სონათა სისტემა აბლაუტი ქართველურ ენებში და ეგ მასალა წარმოდგენილია. შემდეგში კლიმოვმა ჩამოაყალიბა თავისი მოსაზრება და სტაროსტის ზოგადად აქვს წარმოდგენილი და ეს მეთოდი, რომელსაც ფაქტობრივად ლოგარითმის გამოყვანას ეხება, იქ გათვალისწინებულია 200 სიტყვა და ამ 200 სიტყვიდან გამომდინარე ითვლიან. და აი სწორედ 1000 წლით განსხვავება იმიტომ მოქცა, რომ აი მათემატიკის მაღალი დონით გამოყენება კიდევ ვერ მოხდა ლინგვისტიკაში, იმიტომ რომ ის მონაცემები, რომელიც უნდა დამუშავებულიყო, არ არის შეტანილი. აი სწორედ ჩვენი კვლევა ახლა აი ჩვენი ჯგუფის, პელაზგური ჯგუფის, რომელიც წარმომადგენლები ვთქვით, ეს არის პროფესორი თემურ ჭილაჩავა, მე და ასოცირებული პროფესორი გია ფოჩხუა, რომლებმაც ჩვენ დავამუშავეთ ეს და გვაქვს შედეგები ძალიან საინტერესო როგორც საქართველოს მასშტაბით, ისევე უცხოეთისთვის. ეს არის ძალიან ახალი, თამამად რომ ვთქვათ, ახალი ნაბიჯი მათემატიკის გამოყენებით მათემატიკის მათემატიკური ლინგვისტიკის მიმართულებით. საერთოდ აქ მათემატიკური პოპულაციის მიმართულებით, ზოგადად მათემატიკურ ბიოლოგიაში და ასე შემდეგ სხვა მიმართულებითაც ეს პირველი ძალიან საინტერესო ნაბიჯი იქნება მეცნიერებისთვის. ჩვენ როგორც ვთქვით, ნაშრომებს სხვადასხვა პერიოდის კრებულებში ვაქვეყნებთ და ვფიქრობთ, რომ ქართველი და უცხოელი მეცნიერები ამას გაეცნობიან სათანადოდ. და რატომ აქვს ამას მნიშვნელობა? ზოგადად მათემატიკა, წმინდა მათემატიკა გასაგებია, რომ ზოგადად ყველაფერს იკვლევს, ზოგადად მათემატიკურ საკითხებს, მაგრამ ფაქტობრივად მათემატიკა პირველად, როგორც ჩვენ რამდენიმე ნაშრომში გამოვაქვეყნეთ, გამოყენებითი მათემატიკიდან იწყება ძველთაღრიცხვის 10,000 წელი ქრისტესშობამდე, ანუ დათვლასთან, ეკონომიკურ აღრიცხვასთან არის დაკავშირებული, ჩვენ ეს რამდენიმე გადაცემებში წინათ წარმოგიდგინეთ. აი ეს პროცესი იმდენად განვითარდა, რომ შუამდინარეთში, კონკრეტულად შუმერში გამოყენებითი მათემატიკაა პირველ რიგში. იქ ტრიგონომეტრიული ცხრილების დათვლა, კოსეკანსი და ასე შემდეგ, კოსეკანსის კვადრატი, გამოთვლა არის ესე იგი პირამიდისა, წრეწილის ფართობი, სფეროს მოცულობა და ასე შემდეგ, ესე იგი პირამიდის მოცულობის გამოთვლა, ნუ სხვადასხვა ფიგურების მოცულობის გამოთვლა ეს მარტივი არ არის. ყოველ შემთხვევაში ეს გამოყენებითი თვალსაზრისის არქიტექტურაში იყო საჭირო. კიდევ მათემატიკური, ანუ განსაკუთრებით ტრიგონომეტრია ასტრონომიაშია გამოყენებული და ძალიან კარგად ითვლიან შუამდინარეთში შუმერები, ბაბილონელები და ასე შემდეგ. საოცარი ის არის, რომ საერთოდ გამოყენებითი მათემატიკა ამ ხნის პროცესის მიმდინარეობაში ვითარდებოდა და წმინდა მათემატიკა, როგორც ისტორიული, ანუ მათემატიკის ისტორიიდან გამომდინარე, ძალიან გვიან ჩამოყალიბდა ეს ფაქტობრივად მე-17, მე-18 საუკუნე თუ სხვადასხვა თარიღები არ იქნება, მაგრამ რასაც ჩვენ გავეცანით, ეს კვლევები გავეცანით ბერნულის, ლაიბნიცის, ეილერის და სხვათა ნაშრომებს, ნიუტონის ნაშრომებს და გამოდის, რომ წმინდა მათემატიკა ძალიან გვიან ყალიბდება, ჯერ არის გამოყენებითი მათემატიკა. აი პირველად ფაქტობრივად ესე იგი ბონი იურისტმა ადამიანმა 1627 წელს დაწერა ნაშრომი, უფრო სწორად შენიშნა დეკარტეს გეომეტრიასთან დაკავშირებით და აი პირველად მან ჩამოაყალიბა ტანგესის შებრუნების პრობლემაზე საუბარია. ეს მოგეხსენებათ, ახლა მათემატიკურად ავტორად არ გავშლით. აი ეს საკითხი გახდა საფუძველი ფაქტობრივად ახალი მიმართულებისა, რომელზეც მუშაობა დაიწყო ნიუტონმა, ბერნულმა, ეილერმა, ლაიბნიცმა და სხვა ცნობილმა მეცნიერებმა, რომელთაც ნაშრომებს ჩვენს მათი ორიგინალ ნაშრომებს ჩვენ ბევრჯერ გავეცანით და უკვე ორიგინალი მასალა საკმაოდ კარგადაა ჩვენთვის ცნობილი. აი აქედან გამომდინარე ესე ამოცანები, რომელსაც ჩვენ ვიხილავთ, ფაქტობრივად კლასიკოსი მეცნიერების საფუძველზე დგას, თუმცა ბერნულის ოჯახმა ბევრი პრობლემა ვერ გადაწყვიტა, მაგალითად ნიკოლას ბერნულის ჩამოყალიბებული ამოცანა იყო, რომ მას გადაეწყვიტა ეს ამოცანები დასმული იყო ეპიდემიასთან დაკავშირებით. ფაქტობრივად ეს განტოლება მან დაწერა, ეს არის დიფერენციალური განტოლება. აქ გავიხსენოთ, რომ დიფერენციალი სიტყვა პირველად გამოიყენა ლაიბნიცმა და განსხვავებული ტერმინს გამოიყენებდა ნიუტონი და ეს ცნობილია და ახლა ამ შემთხვევაში ჩვენ დაწვრილებით საუბრობთ, მერე შემდეგში გვექნება საუბარი ჩვენს ნაშრომში, რომელშიც გამოქვეყნდება ეს ყველაფერი. და აი ეს მასალა, რომელიც არის ძალიან შთაბეჭდილების მომცემი, ერთგვარად საოცარია, რომ დიდი ხნის დასმული ამოცანების გადაწყვეტა ფაქტობრივად ჩვენ საქართველოში ვახდენთ, ერთგვარად რომ გადაჭარბებით, რომ არ ვთქვათ, მსოფლიო მნიშვნელობის კვლევებია ეს ევროპაში დაწყებული მასალებისე, რომელზეც ჩვენ, როგორც ვთქვით, იდეა, რომელიც ეკუთვნის ბატონ თეუნ ჩილაჩავას, პროტო-ქართველური მოსახლეობის შესწავლის, მისი პოპულაციის, ანუ მოსახლეობის გამრავლების დინამიკის. შესასწავლად ეს მეთოდები, ეს განტოლებები იქნა გამოყენებული და როგორც ვთქვით, კარგია იმით, რომ ჩვენ ზუსტად ვეცოდინება ყოველ შემთხვევაში, რომელიც ჯერ დღემდე გაუგებარი იყო პროტო-ქართველური ენის დიფერენცირების პროცესი, როდის დაიყო, ამაზე კალათია ლინგვისტებს შორის და ჩვენ ეს დაზუსტებით შეგვიძლია ვთქვათ ამ ნაშრომებში. ესე იგი, ეს პერიოდი, რომელიც მომდინარე ბერნულიდან, მან დასახა ეს ამოცანა, ფაქტობრივად შემდეგში ეს ამოცანების განზოგადოება ხდება, უბრალოდ განტოლებების, დიფერენციალურ განტოლებების განზოგადოებას ახდენს ბერნული და ბერნულმა 1695 წელს განაზოგადა დებონის პრობლემა და ის ზოგადი სახით მოქცა. შემდეგში მასზე, როგორც ვთქვით, ბევრი სხვადასხვა კვლევარი მუშაობდა, გამოჩენილი მათემატიკოსები, ლანგრაჟიც იყო ჩართული და სხვა, ვინც ახლა დავასახელეთ და კიდევ ბევრი ცნობილი მათემატიკოსი ევროპისა ეს პრობლემები გადაწყვეტილი იყო. ფაქტობრივად საინტერესოა ის, რომ აქედან იკვეთება კონკრეტული შედეგების მიღება, ანუ ეს ამოცანები, კოშის ამოცანები, რომელიც დასმულია რიკატისა და ბერნულის განტოლებისთვის, ეს საინტერესო შედეგს გვაძლევს პროტო-ქართველურ მოსახლეობასთან დაკავშირებით. რიკატი ცნობილი იტალიელი მათემატიკოსი გახდათ, მისი განტოლება, როგორც ვთქვით, ზოგადი დიფერენციალური განტოლება დღესაც არ არის ამოხსნილი. აი ეს წმინდა მათემატიკოსებმა ყოველ შემთხვევაში თავისი სიძლიერე რომ გამოავლინონ, ფაქტობრივად რიკატის ზოგადი განტოლება უნდა ამოიხსნას. ეს პრობლემა უნდა დაიძლიოს რაღაცა ფორმით და აი გამოყენებითი მათემატიკის სპეციალისტები, ვინც მუშაობენ, ძალიან კარგ შედეგებს დადებენ, როცა ეს წმინდა მათემატიკური ნაწილი გადაწყვეტილი იქნება. ფაქტობრივად ჩანს მათემატიკის ისტორიის ცოდნა ნაკლებია ზოგადად სამეცნიერო წრეებში და ძალიან მნიშვნელოვანია მათემატიკის ისტორიის ცოდნა როგორც მათემატიკოსისთვის, იმიტომ რომ მათემატიკოსმა ყოველ თავის ახალ ნაშრომს, რომელსაც ის ქმნის, მას საფუძველი უნდა მოუძებნოს ძველი პერიოდიდან. ეს ამოცანები, რადგანაც დასმულია ძველ პერიოდში, ესე იგი იმდენად არის აქტუალური დღემდე, რომლის გადაწყვეტა ძალიან მნიშვნელოვანია. აი, ამიტომ მათემატიკის ისტორიის ცოდნიდან გამომდინარე, ორიგინალ მასალასაც უნდა გაეცნოს მათემატიკოსი. ახლა მე ვიცი, წმინდა მათემატიკაში მომუშავე ხალხი, რა თქმა უნდა, ახალ შედეგებს ღებულობენ, ახალ ამოცანებს სლავენ, მაგრამ რიგი საკითხი, რომელიც მათ აქვს წარმოდგენილი ძველ ავტორებს, რაღაცა ფორმით აქვს დაწერილი და ამიტომ კლასიკოსებს, მე ვამბობ ბერნული, ეილერი, ლაიბნიცი, ან არ ახსენოთ, იმიტომ რომ ესე იგი მათემატიკის ისტორიაში ინფორმაციის არ ქონა ერთგვარად მათემატიკური ცოდნის სინაკლებია. რა თქმა უნდა, წმინდა მათემატიკას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, იმიტომ რომ ზოგადად უნდა გადაწყვიტოს ამოცანები, მაგრამ კონკრეტიზაცია საჭირო ყველა საკითხს გამოყენება უნდა მოუძებნოთ, ეს აუცილებელია. მესმის ზოგადი სახით ყველაფრის წარმოდგენა, მაგრამ ისიც მე ახლა რამდენიმე ავტორის ნაშრომებს გავეცნობი და ეილერის ნაშრომების არცოდნა, ლაიბნიცის, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი დაწერილია ლათინურ ენაზე, ზოგ შემთხვევაში მაგალითად ძირითადად ნიუტონი ინგლისურად წერდა, მაგრამ ამიტომ მათემატიკოსმაც მე ვფიქრობ, რომ უნდა ისწავლოს ლათინური ენა და ევროპული ენები იმისთვის, რომ მარტო საკმარისი ინგლისური ენა არ არის ამ საკითხების შესწავლისთვის, იმიტომ რომ ძირითადად ლათინურად იწერებოდა ეს მასალა და აი ფაქტობრივად ჩვენ წარმოგიდგინეთ ის მნიშვნელოვანი შედეგები პირველი პერიოდისა, რომელზეც მოგახსენებდით, ეს არის პროტო-ქართველური მოსახლეობის დინამიკის მათემატიკურ მოდელზე. საუბარი ქონდა, ეს იყო პირველი პერიოდი, კიდევ ერთხელ გავიმეორებთ, არის ძველწეთაღრიცხვის, კიდევ ნახოთ ეკრანზე ეს სქემა, რომელიც წარმოადგინა თამაზ გამყრელიძემ. ესე იგი პირველი პერიოდი არის ძველწეთაღრი 5000-დან 2500 წლამდე, ესე იგი დასაწყისში ძველწეთაღრი 5000 წელს პროტო-ქართველი მოსახლეობა იყო მილიონი და შემდეგ 2500 წელს შემდეგ გახდა 3-დან 3.6 მილიონი, დაახლოებით ამ რიცხვებში იცვლება. ეს შედეგი დათვლილია, როგორც მოგეხსენებათ, რიკატისა და ბერნულის განტოლებისთვის არის დასმული კოშის ამოცანამ საწყისი პირობა ძველწეთა რიცხვის 5000-ში, ანუ მოდის რომ მილიონი არის, ეს წარმოგიდგინეთ მასალა და გახდა 3.6-მდე მაქსიმუმ მიაღწია. ჩვენ ეს შედეგი მათემატიკური კვლევის შედეგად, ანუ მათემატიკური მოდელის შედეგად მივიღეთ, კომპიუტერული მოდელის შედეგად, რომელიც დათვლილია და ძალიან საინტერესოა ყოველ შემთხვევაში ლინგვისტებისთვის და ზოგადად საზოგადოებისთვის. და შემდეგი პროცესი უფრო მეც მეორე პერიოდი, მესამე პერიოდი და მეოთხე პერიოდს, რომელსაც წარმოგიდგენ შემდეგ გადაცემებში, ძალიან კარგ საშუალებას მოგცემს, რომ დავაკვირდეთ პროტო-ქართველური მოსახლეობის ტრანსფორმაციის და დინამიკის საკითხებს, ანუ რამდენი იყო საწყისში და რამდენი გახდა შემდეგში და რამდენი შესაძლებელია გახდეს ეს ცივილიზაცია. ფაქტობრივად ჩვენ ვაგრძელებთ პელაზგური ჯგუფის, სწორედ ამ მიმართულებას ფაზისის აკადემია, სხუმ-აფხაზეთის მეცნიერებათა აკადემია აგრძელებს ამ ღირებულებებს, რომ საქართველო შედგეს ძლიერ ქვეყანად, ძლიერ სახელმწიფოდ. და გავიხსენებთ ფაზისის აკადემიის ლოგოს, უფალი ჩემი სინათლეა და ჩვენი დევიზი ფაზისის აკადემიისა არის სახელმწიფო, მეცნიერება და რელიგია. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, კარგად ბრძანდებოდეთ.